დარწმუნებული ვარ, რომ თანამედროვე მშენებლობა შეიძლება იყოს მარტივი, ადვილი, საინტერესო და იაფი. საკმარისია უბრალოდ გავცდეთ ჩვეული აღქმის საზღვრებს და ნათელი გახდება, რომ არც ისე დიდი ნაგებობები აუცილებელი არ არის იყოს ესეთი კაპიტალური და შესაბამისად ძალიან მძიმე. ამას ნათლად აჩვენებს როგორც ჩემი პროექტი სახლი $1000-ად, ასევე მრავალი ობიექტი, რომელიც ავაშენე ინოვაციური უმარტივესი ტექნოლოგიით, რომლის ათვისებაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, თუნდაც მშენებლობასთან სრულიად დაუკავშირებელი. ვფიქრობ, რომ მოგიყვეთ როგორ დაიწყო ყველაფერი და როგორ მივედი ამ ყველაფრამდე. მთელი იაშა კოსიაკის სიმღერები ხელმისაწვდომის სამშენებლო გადაწყვეტილებებისთვისაა. ამიტომ ყველაფერს თანმიმდევრულად იამბობთ. ყველას მოვისალმებით. ნეონველა კასრის ფორმის საუნების დამზადება რუტინად იქცა. ერთფეროვანი სამუშაო მბეზდებოდა. შეკვეთებით რეალურად ცოტა იყო. გეგმა რომ დამეწყო ნამდვილი მასობრივი წარმოება დაქირავებული მუშახელის ჩართვით, ნეონველა იშლებოდა და წყალში იღრებოდა. სასიამოვნო იყო ის, რომ ასე თქვათ, ბიზნესით მაინც ვახერხებდი ჩვენი ოჯახის საკვებზე ფულის შოვნას. ანუ შიმშილით არ მოკვდებოდით. ეს მამშვიდებდა. მაგრამ იმის რწმენა, რომ ისევ ღირსეულად ვიცხოვრებით, თუნდაც ისე როგორც პატარა ავეჯის საწარმოს დაღმალობის პერიოდში, ნულოვან წლებში, აღარ მქონდა. მაგალითად, რომ ოჯახის ზღვაზე წამეყვანა, აბანოების შეკვეთები მინიმუმ 2-3 უნდა გაზრდილიყო. მოიცადე, თქვენთან რამდენი აბანო უნდა მივიდეს? აი რამდენიც. უბრალოდ მათ ნარდი ფული არ აქვთ, მაგრამ წასვლა შეუძლიათ. მე თვითონაც მინდოდა ჩემი მობილური აბანოს ნიმუშით მინსკში ან მოსკოვში წავსულიყავი. დრისით აბანო შეკვეთებს მიიღებდა, ხოლო ღამით იქ დავიძინებდი და ქირით ბინაზე 100%-ით დავზოგავდი. აბანო მისაბმელზეა, ხოლო მისაბმელი სატრანსპორტო საშუალებაა. შეჩერება შეუძლია ნებისმიერ დაუშვებელ ადგილას. ღამიდან ღამემდე მობილურ აბანოს ცენტრისკენ გადავიყვანდი და ჩემი მოძრავი უძრავი ქონების ფასი ყოველ კილომეტრზე გაიზრდებოდა. შეკვეთებს ავიღებდი და დაუბრუნდებოდი და საქმეს შეუდგებოდი. მაგრამ ცოლმა არ გამიშვა. როგორც ადრე, ისევ ტვირთავდი ვიდეოებს ინტერნეტში. რამდენიმე ვიდეო გადავიღე ბანჯის კასრების დამზადებაზე. ვიფიქრე, ასე ჩემს აბანოებს მხოლოდ გომელისა და მინდებარეების ცხოვრებლები კი არა, ბევრად უფრო ფართოთრე გაიგებდა. იქნებ რუსეთიდანაც წამოვიდეს შეკვეთები? ბელარუსსა და რუსეთს ფაქტობრივად საზღვარი არ აქვთ. იქ არიან ნავთობისა და გაზის მუშები, ასევე გლამურული მოსკოვის შემოგარენი საგარაკის ფლობელები. ხო, ეხლა არა, ამ წუთას არა. იმ ვიდეოებში მე არ ვამოგდი, რომ თითქოს ბიზნესმენი ვარ. უბრალოდ გამოცდილებას უზიარებდი ხალხს. ამიტომაც მათ საკმაოდ კარგი ნახვები ჰქონდათ. არა მილიონები, მაგრამ ასობით ათასმა ადამიანმა ნახა ჩემი აბანოები. უკვე შევამჩნიე, რომ თუ ვიდეოს ვირებ იმ აზრით, თითქოს ბიზნესმენი ვარ და მინდა აბანო გაგიყიდოთ, ესეთ ვიდეოს ძალიან ცოტა ადამიანი უყურებს. ამ ვიდეოში სარგებელს ვერ პოულობენ, სწრაფად თიშავენ, რეკლამის გამკეთებლად მომიხსენიებენ, ნახვის სიღრმე დაბალია და ინტერნეტი ასეთ ვიდეოებს ხვებს აღარ სთავაზობს. მაგალითად, აბანო კასრის დამზადების ნიუანსებზე, თვითღირებულების დათვასა და სხვადასხვა ტესტებზე ბევრად უფრო ფართო აუდიტორია ინტერესდება. ასეთი ვიდეოები ბევრად მეტ ნახვას აგროვებს. ამიტომ რომ არ მომიწიოს კასში ცხოვრება სადმე აკადეზე, გადავწყვიტე ყურადღება გამემახვილებინა იმ დროს სწრაფად მზარდ სოციალურ ქსელებში მარკეტინგზე. გეგმა ასეთი იყო. აბანოებით დაინტერესებული მაყურებელი წააწყვეტება ჩემს ვიდეოს, სადაც მაგალითად ვაკეთებ კასრის ფორმის აბანოს და ვთვლი მის თვითღირებულებას. ნახავს რამდენ სამუშაოს ვასრულებ, არ მინდა ესე ვიჭვალო როგორც ეს იაშა. უკეთესია მზა ვიყიდო და მომწერს. იაშა გამიკეთე მეც ასეთი მყუდრო აბანო და მე უპასუხებ. პრობლემა არ არის კეთილო ადამიანო, მომამზადე ფული. მართლა ძალიან მალე ბევრმა ადამიანო დაიწყო ჩემთვის მოწერა, მაგრამ უმრავლესობას აინტერესებდა, როგორ შეიძლებოდა კიდევ უფრო იაფად გაკეთება. როგორ შეიძლება ესეთი სპეციალური დაფების სახში გაკეთება, როგორ მომამზადოთ ხელნაკეთის აღებავი აბანოსთვის, რომ მზა პროდუქტი არ ვიყიდოთ. ძირითადად მწერდნენ რუსეთიდან, უკრაინიდან, ყაზახეთიდან, ჩემი მშობლიური ბელარუსიდან. უცხოელები როგორც წესი კითხვებს არ სვამდნენ და უბრალოდ პატივისცემას გამოხატავდნენ. მაგრამ იყო ძალიან სერიოზული ბიზნეს წინადადებებიც. მაგალითად, ერთმა ადამიანმა დაწერა, რომ სასტრაფოდ სჭირდებოდა 160 აბაზანა კასრი, სადღაც ბაიკალზე. სასტრაფოდ იაშა ჩამოიტანე დაამონტაჟე. მონტაჟის შემდეგ ყველაფერს მაშინვე გადაგიხდით, საუკეთესო ფორმით და კიდევ პრემია იქნება. როცა უარი ვუთხარი, ამ ბატონმა გაგურება გამოხატა და ძალიან ეწყინა. როგორც ჩანს, მას ხშირად არ ეუბნებიან უარს. ალბათ ბაიკალზე ძალიან ავტორიტეტული ადამიანია. მაგრამ მე ის არ ვიცნობდი, ამიტომაც უარი მარტივად უთხარი. არ შემშინებია, რომ შეიძლებოდა ეწყინა. კიდევ ლეგენდა მოვიფიქრე. ვითომ ეხლა სეზონია და ჩემი ყველა აბანო მოსკოველებს და მინსკელებს მიაქვთ. მაგრამ ხომ ვერ ვაღიარები როგორც მოგზალებული, მაგრამ ამაკე ბელორუსი ბიზნესმენი რომ ფინანსურად ჩემი ფულით წინასწარი გადახდის გარეშე მაქსიმუმ 3 აბანოს გაკეთება შემეძლო. და ისიც თუ ცოლის სამალაფულსაც გამოვიყენებდი. თანაც მას დიდი პროცენტები აქვს. რუსეთიდან კიდევ სხვა მსგავსი წინადადებიც მეებიც მოდიოდა. აი რას ნიშნავს საერთო საბაჟო სივრცე. ასეთ წინადადებებზე დათანხმებას ხელს უშლიდა თავისუფალი თანხების არარსებობა და რაღაცა ეშმაკობის მსუბუქი შეგრძნება.
ადამიანები, რომლებიც თავს თითქმის ოლიგარქებად ასაღებდნენ, რატომღაც ძალიან იმედოვნებდნენ ჩემს მოგზალებულ ფინანსებზე. მეც კი მიწევდა ჩემს ვიდეოებში სპეციალურად უფრო დახეულ ტანსაცმელში ჩაცმა, რომ ჩემს ფინანსებზე ძალიან არ დაექვეყნებათ. მაგრამ ეს არ შველდა. საეჭვო წინადადებები მაინც განაგრძობდა მოსვლას. კომენტარებიდან კიდევ ის გავიგე, რომ მიუხედავად იმისა, რომ იმ წლებში სკანდინავიური კასრის აბანო ჩვენს პოსტსაბჭოთა სივრცეში ჯერ კიდევ სიახლე იყო, ჩვენს ოსტატებს უკვე მოესწროთ მისი რეპუტაციის შელახვა. ძალიან რთულია დაარწმუნო ადამიანი იყიდოს ასეთი აბანო, როცა მის ნაცნობს მსგავსი გაუკეთეს და ახლა იქ აღარ თბება, არამედ იყინება. კასრის აბანო სწრაფად გააფუჭა ჩვენსმა აღმოსავლეთ სლავურმა ტიაბლაბმა. უცხოურ ვიდეოებში ასეთი აბანოების შესახებ შეფასებები შესანიშნავი იყო. როგორც ამობენ, რაც სკანდინავისთვის კარგია, ის რუსისთვის პრობლემაა. ალბათ სიტყვა რუსი უფრო სწორია შევცვალოთ აღმოსავლეთ სლავად, რადგან თანაბრად აფუჭებდნენ როგორც ბელარუსები, ისე უკრაინელები და რუსები. საერთოდ მსგავსი სიტუაცია ავტომობილებთანაც. თანაც, თუ მთელი ცხოვრება ჟიგულზე ან ტავრიაზე გივლია, გონია რომ მთელი მსოფლიო ავტოინდუსტრია ზუსტად ასეთია. არის კიდევ ბელჯი, ასე რომ ყველა ბანი ბოჩკა ცუდი არ არის. მეგობარი ვალენტინი თვლიდა, რომ ბანი შეიძლება იყოს მობილური, მაგრამ ნამდვილად არა, მტრული სკანდინავიური ბოჩკის ფორმით. როცა ვალენტინი ჩემს ბანში იბანავა, აშკარად ეტყობოდა, რომ ძალიან მოსწონდა, მაგრამ უცხოური ნასესხებისადმი ანტიპათია არ აძლევდა სულად მოდუნების საშუალებას. ეს კარგად იგრძნობოდა. მეგობარი ვალენტინის ბანი ლაფეტითაა გაკეთებული. ლაფეტი არის ხერხვით დამუშავებული ხის მასალა, მორი, რომელიც ორ მოპირდაპირე მხარეს არის გადაჭრილი. ჰგავს სქელ დაფას ან ნახევარბრუსს. კედლების საკმარისი სიმტკიცისთვის ვალენტინის ბანის კედლები მნიშვნელოვნად სქელია. ამიტომაც მთელი ბანიც ბევრად მძიმეა, ვიდრე ჩემი მობილური ბანი კასრი. მეგობარი ვალენტინის ბანის მისაბმელი ოდნავ მოდერნიზებული ვერსია საბჭოთა დროინდელი კასრის, კვასის ან ლუდის მისაბმელისა. მე ვფიქრობ, ბევრს ახსოვს ეს საბჭოთა მობილური ვაჭრობის საოცრებები. ვალენტინმა მისაბმელზე მცირე დიამეტრის ბორბლები დააყენა და უკვე გარეგნულად ეს სრულიად სხვა მისაბმელია. ესეთი მძიმე ბანის გადასაზიდად მეგობარს სპეციალურად ძლიერი მერსედესი მოუწია შეეძინა, მაგრამ ასეთი მძლავრი მანქანაც კი ყოველთვის ვერ უმკვალდებოდა არმართებზე ასვას. ჩემს ბანბოჩკას თვითნაგეთ ორდერძიან პლატფორმის მისაბმელზე კი უპრობლემოდ შეეძლო შეეყვანა საკმაოდ ძნელად მისადგომ ადგილებშიც კი, მსუბუქ ჰონდა სიარვისაც კი. და მთავარი იყო, რომ ამ ადგილებიდან უკან გამოდანაც მარტივი იყო. კონსტრუქციის სიმსუბუქე ამას ძალიან უწყობდა ხელს. და კიდე შევხვდი იმას, რომ ნაყიდი კარები, რომელსაც ჩემს ბანებში ვიყენებდი, გახდა ძირითადი მიზეზი პრეტენზიებისა. აი რა დაქცევენ ჩვენი დაუდევარი ოსტატები კაცობრიობის უდიდეს და უმარტივეს გამოგონებას, კარს. მაგრამ ეს ხომ არ არის მიზეზი, რომ კარზე უარი ვთქვათ. ამიტომაც ვფიქრობდა, რომ თავისი ბანები თავისი კარებით დაეკომპლექტებინა. ჩემს ეზოში უკვე რამდენიმე წელია კლიმატურ გამოცდებს გადის ნაგებობა, რომლის დანიშნულებაც ჯერ კიდევ განსაზღვრული არ არის. ეს ნაგებობა გავაკეთე ეგრეთ წოდებული ფსევდობრუსის თვისებების გამოსაცდელად. ეს იყო სადღაც 2014 წელს, ჯერ კიდევ ბანბოჩკებამდე. ფსევდობრუსის დასამზადებლად დამოვიყენე 25-იანი იგივე დიუმიანი კანტმოჭრილი ფიცარი. ამასთან ასეთი კონსტრუქცია საკმაოდ გამძლე და საიმედო აღმოჩნდა. ვიდეოებს ვიღებდი სოფლის ცხოვრებაზეც. ზოგიერთი მათგანი ნელ-ნელა საკმაოდ კარგ საძიებო შედეგებსაც აგროვებდა. ძირითადად იმიტომ, რომ მაყურებლები აქტიურად ერთვებოდნენ განხილვებში. ნახევარი ამტკიცებდა, რომ ჩვენ სოფელი კი არა, გარეუბანი გვაქვს. მეორე ნახევარი კი მეთანხმებოდა, რომ მართლაც მიყრუებულ ადგილას ცხოვრობთ. იმიტომ რომ მიყრუებულად თვითონ მშობლიურ ჰომელსაც კი თვლიდი, საიდანაც კიდევ უფრო მიყრუებულ ადგილას გადავედით. უბრალოდ მაშინ ასეთი განწყობა მქონდა. ეს დისკუსიები ძალიან მეხმარებოდა ჩემს ვიდეოებში სოფლის ცხოვრებაზე. ხვებოდი, რამდენი სირთულე ახლავს საკუთარ სახლში ცხოვრებას. მაგალითად, თუნდაც ინტერნეტისთვის, ოპტიკურ ბოჩკოვანი კაბელის გაყვანა. ბინაში ამას ვერც კი შეამჩნიათ. კედელში ერთი ხრელი და პირდაპირ პლინტუსთან და კარის ჩარჩოსთან მიამაგრებე. ხო, სახლში ცოტა უნდა იწვალო. ნახევარი ქუჩა და ნახევარი ეზო უნდა გათხარო. ბეტონის ბორდიურიც უნდა დაანგრიო. უნსროს ვაჟს ჰერმანს და მის ბიდაშვილს ასწავლიდა, როგორ გადარჩენილიყვნენ პოსტაპოკალიფსის დროს. ტელევიზორი სულ ამზაფრებდა სიტუაციას. და ჩვენ ვარჯიშობდით, როგორ შევექმნა გადარჩენის კერა ქალაქის ნანგრევებიდან მოპოვებული მასალებით. ქალაქებს შეიძლება ბირთვული დაბომბვა დაემუქროს. გადარჩენის შანსი მიყრუებულ ადგილებში უფრო მაღალია. ჯერ კიდევ გაურკვეველი დანიშნულების ნაგებობის ქვეშ პატარა პოლიგონი ჰქონდა. ვსწავლობდით და ვამუშავებდით ძირითად სახლში, ჯერ კიდევ აუთვისებელ ოთახებსაც. ფინანსები ისევ რთულად იყო, მაგრამ უკვე ცოტაოდენი ხის მასალის გამოყოფა შეგვეძლო. კონკურენტებიც არ ისვენებდნენ. იმაზე რომ უყურებდი, როგორი მონდომებით მიქონდა აბანოს ნიმუში შეკვეთების მისაღებად, ალბათ ფიქრობდნენ, რომ ახლა ყველა შეკვეთა ჩემთან იყო. ამიტომ მათაც დაიწყეს თითქმის უფასო რეკლამის მსგავსი მეთოდის გამოყენება.
მათ არ ეჭობდათ იმაზე, რაზეც მე სულ უფრო მკაფიოდ ვითხრებდი ეჭვის შეტანას. როგორც ჩანს, საქმის საერთოდ ჩვენში, ბიზნესმენებში არ იყო. ვაკეთებდი ყველა ჩემს დამზადებულ აბანოზე რამდენჯერმე გეგმურ მომსახურებას. და მუდმივად ვწმუნდებოდი, რომ თუ აბანო კაცს სწორად გააკეთებ სკანდინავიურად, ყველა იმ მცირერიცხოვანი ხრიკის დაცვით ის ოჯახის საყვარელ ადგილად იქცევა. მას ამაყად აჩვენებენ მეგობრებსა და მეზობლებს. მას უყვარს და ზოგჯერ ამკობენ კიდეც. ამიტომ რაც სკანდინავსთვის კარგია, ბელარუსისთვისაც შეიძლება კარგი იყოს. შეკვეთებს ვიღებდი არა მხოლოდ მობილური აბანოს ნიმუშიდან, არამედ ხალხისგანაც, ვინც ერთმანეთს უყვებოდა. მაგრამ მაინც ცოტა იყო. და თითქმის მთელ მოცულობას მარტო უმკვალდებოდი. მხოლოდ ათხოვისთვის ვითვერდი უფროსშვილს მარკს. ხოლო როცა აბანოს ჩემს ხელნაკეთს სუპერღუმელთან ერთად უკვეთავდნენ, რომელიც მეორადი პროფილისგან მქონდა გაკეთებული, მის ცეცხლოვან გამოცდებზე უმცროს შვილს ჰერმანს ვიჭერდი. გაცნობეთ მეგობარი დმიტრი, რომელსაც ინტერნეტში მეტსახელად ეძახიან ღუმელის რომანტიკოსს. მეგობარი ვალენტინი კი ცხოვრებაში კეთილი ბანშიკია. გველოდება, გაიცანით. თქვენ იქ კომენტარებით იცნობთ ერთმანეთს, დმიტრი და ვალენტინი, შვენიერია. მოკლედ გაიგე, ძველი კასრია, ბლინ. ასკილის, აი შეღებილია, ბლინ. და კიდე სადღაც პეპელა მიამაგრა. პეპელ. ნახე? კი, სულელურია. პეპლები. მოკლედ, რძიანი ბეტონი, ზემოდან იჭრება, ზემოთ. ჩავამაგრე. შემდეგ ხიდულობ ასეთ ორს. ფრთის ხაზი. აქ ცოტა აწვება, ხეროვინები. თუშის კალამი იყიდება, ხო? ტუალეტის სამაგრი. მოკლედ, იქ გასროლა, ორი ხვრელი გააბურღა, ჩასვა. აი აქ ეს შემზღუდველი იწევა, მოკლედ. ბლინ. როცა წყალი გროვდება. ეგაა, იქ ორი ხვრელია, აქ კი ძირი იყო, მე უბრალოდ ესეთი გავაკეთე. ესეთ ტიპის აი ხედავ. ალბათ ეგ ჟანგია. ხო. ანუ გამოდის, აქ სადღაც დაახლოებით 30 ლიტრია. ეხლა ყველაფერს პრაქტიკაში აჩვენებ. ვალენტინი, ოსტატი, ხომასია. ოხ. აი ბლინ. წავიდეთ მარანში. ალბათ გადის ახურავზე. თვება გამოყოფს როგორც იქნა სამიზნე, ანუ როგორც მარილის ოთახებს, იცი, იქ დიმალაისთან ერთად. ზუსტად იმ ვიზიტზე მეგობარ ვალენტინთან მივხვდი, რომ ის როგორც თანამედროვე ბელარუსიელი სკრებითი სახე, შეიძლება ითქვას, რომ მთელი პოსტსაბჭოთა სივრცის წარმომადგენლის კოლექტიური სახეც არის. ეს არის ახალი DIY საზოგადოება, რომელსაც აღარ უნდა უბრალოდ მზა პროდუქტის ყიდვა. მიზეზები, რატომაც ასე მოხდა, შეიძლება სხვადასხვანაირი იყოს. მე ანალიტიკოსი არ ვარ. მაგრამ მოხდა ის, რომ ჩვენგან ბევრმა სხვადასხვა მიზეზების გამო შეწყვიტა ყიდვის სიყვარული და მოუნდა ბევრი რამ საკუთარი ხელით გაეკეთებინა. რა თქმა უნდა, არა ყველამ, მაგრამ ძალიან ბევრმა ადამიანმა. გარაჟებთან გავლისას ხშირად ვხედავდი, როგორ ამზადებდნენ და ღებავდნენ თავიანთ ძველ მანქანებს იქ ცხოვრები ადამიანები. ზოგი, როცა ჟანგიანი ნაგვისგან გათავისუფლდებოდა, გარაჟებს სახელოსნოდ გადააქცევდა, სადაც ხის ან ლითონის სამუშაოებს აკეთებდა და ძირითადად საკუთარი საჭიროებისთვის. სწრაფად კალიბდებოდა DIY საზოგადოება. ან იქნებ ეს ყველაფერი უბრალოდ მეჩვენებოდა. მაგალითად, ბავშვები გარშემო თავის ტოლებს ამჩნევენ. ორსულები ორსულებს, ეტლით მოსიარულე ქალები ეტლით მოსიარულე ქალებს, ლოთები ლოთებს, ხოლო DIY შიკები DIY შიკებს. ამასაც არ გამოვიცხავდი. და DIY შიკა თავს უფრო და უფრო გზნობდი. მაგრამ რატომღაც ჩემს აბანოებს ასე სუსტად ყიდულობდნენ, ვერ ხვდებოდი. ვიდეოების გადაღება და ინტერნეტში გამოქვეყნება სულ უფრო მეტად მომწონდა. ბაღისა და ბოსტნის თემა ძალიან მიტაცებდა. ნელ-ნელა ჩვენ, ვინც ცოტა ხნის წინ ქალაქის მცხოვრებლები ვიყავით, ნამდვილ სოფლის ბოსტნეულ მოყვარულებად ვიქეცით. რადგან ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტის მოყვანის თემა ჩვენს საზოგადოებაშიც ძალიან აქტუალური ხდებოდა. შევნიშნე, რომ თუ მაგალითად ბაღის გასვლის შემდეგ ტოტებს არ დათვალ, არამედ ბაღის სპეციალური დამტრავით და აკუჭმაცებ, მიიღებ როგორც სასარგებლო ორგანულ მასალას ბოსტნისთვის, ასევე შეშას ბარმეკიუსთვის. ვიხსენებდი, რამდენი შრომა და ფინანსები დავხარჯეთ მე და ჩემმა ცოლმა ჩვენი სახლის აშენებისას. სულ ფიქრობდი, როგორ გამემართივებინა და დამეზოგა ეს ძალიან ძვირადღირებული პროცესები, თუნდაც მცირე ნაგებობების აშენებისას. მეგონა, რომ თანამედროვე სამშენებლო და სარემონტო მასალები სპეციალურად იყო შექმნილი იმისთვის, რომ ჩვენგან რაც შეიძლება მეტი ფული გამოეცურათ. ამ მასალები ძვირი გამოდის.
თუნდაც ყველაფერი საკუთარი ხელით ააშენო. თუ კიდევ დაქირავებულ მუშებსაც დაიხმარებ, მაშინ საერთოდ ძალიან ძვირი ჯდება. თუ მცირე შეცდომას დაუშვებ, მაგალითად ჰიდროიზოლაციის დროს, ყველაფრის თავიდან გაკეთება მოგიწევს. კომპოზიტორი მასალები ბავშვობიდან მომწონდა. კიდევ 15 წლის ასაკში ვცდილობდი მინის ბოჭკოვანი მოტოციკლის ჩაფხუტებისა და მოტოციკლის აეროდინამიკური საფარების წარმოების ორგანიზებასაც კი. უკვე მაშინ ვიცოდი რა იყო ფალსე ფორმა და მატრიცები. იმ დროს რთული არჩევანის წინაშე დავდექი. ან გამეხსნა კოოპერატივი და შემდეგ ალბათ ახალი ბელარუსი გამختارიყავი. ან სწავლა გამეგზელებინა სკოლაში, შემდეგ კი უნივერსიტეტში. მშობლებმა დაჟინებით მითხრეს, რომ სწავლა მაინც სინათლეა. ამიტომ როცა საქმე ავინის გადაკეთებამდე მივიდა, გადავწყვიტე გამომეყენებინა თვითნაკეთი კომპოზიტური მასალა, რომელიც დაფუძნებულია ფანერზე, ეპოქსიდურ ფისსა და მინის ბოჭკოვან ქსოვილზე. ფანერა ამ კომპოზიტში სუსტი რგოლი აღმოჩნდა. და აივნის ასეთი შევსება დიდხანს არ გაძლევდა. პენოპლექსზე მაშინ ჯერ არ მიფიქრია, ექსტრუდირებული პოლისტიროლის დროც მოგვიანებით მოვიდა. ამიტომ მომიწია უფრო ტრადიციულ მასალებზე, მეტალსა და ხეზე გადასვლა. იმაზე თუ როგორ გავაკეთოთ ძალიან საიმედო თითქმის მარადიული აივნის ვარიანტები. ცალკე ვიდეოც კი გადავირ. თუმცა ეს ვარიანტები ერთი შეხედვით ყველაზე იაფი არ არის, მაგრამ თუ თვითღირებულებას მრავალი ათწლეულის უპრობლემო ექსპლუატაციაზე გავყოფთ, საკმაოდ მისაღები ვარიანტები გამოდის. მეგობარი ვალენტინი აგრძელებდა აქტიურ ექსპერიმენტებს, უფრო კლასიკურ აბანოს მშენებლობაში. ამ სფეროში ცდილობდა ინოვაციების გამოყენებას, რომლებზეც საკუთარი შეხედულებები ჰქონდა. ზუსტად ვალენტინისგან სწრაფად ვიგებდი, რომ აშენება შეიძლება იაფად და ზოგჯერ ზედმეტად იაფადაც კი. მაგალითად, მეგობარი აქტიურად ადევნებდა თვალს ფასების დინამიკას კერძო განცხადებებში და ბევრ ამას მართლაც ძალიან იაფად ახერხებდა შეძენას. ან ზოგჯერ სულიად უფასოდაც კი. როცა მეგობარი თავის საკუთრებაში მიმიყვანდა, გაოცებული ვრჩებოდი. რამდენად იაფად ახერხებდა სხვადასხვა სამშენებლო თუ სარემონტო მასალის შეძენას თავისი ახალი პროექტებისთვის. ვალენტინი აქტიურად ატარებდა ექსპერიმენტებს კლასიკურ მშენებლობაში. ვალენტინი ექსპერიმენტებს ატარებდა. ვალენტინი აქტიურად ატარებდა ექსპერიმენტებს კლასიკურ. ვალენტინი. ნახეთ. ნახეთ. სუბტიტრები გავაკეთა დიმატოზოვმა. ნახეთ. ნახეთ, თამაშობ, ნახეთ. გაგრძელება იქნება. ნახეთ. შეიძლება? ვილო. კი. და ადრე გამოდის YouTube-ზე. არხის ხარდაჭერა. დიახ და სპონსორობაც. დიახ, ღუმელი მექნება უჟანგავი. საკვები უჟანგავი ფოლადის. ანუ თვითნაკეთი. დიახ, თვითნაკეთი იქნება, დიახ. რაღაც იყო ნახიდი რეკლამის მიხედვით, მონაწილეების განცხადებებით, რაღაცაც ჩემთან მქონდა. აი ცნობილი ღუმელის პრინციპით, რომელიც შიგნით ქვის ღუმელი იქნება. ყველაფერი უჟანგავი, ფოლადიდანაა, ქვის ღუმელი შესაბამისად ჩვენი ცნობილი ლიცკის ლუდის კეგიდან იქნება. ქვის ღუმელი. ხოლო გარე კედლები, საკვები უჟანგავი ფოლადიდანაა, რომელიც ადრე მოკლედ ბაკად გამოიყენებოდა. საწოლისთვის 50-50 და პანორამული მინა ჩაიდუღება აგურით შემოეწყობა. ჩვეულებრივ ჩვენს აგურს ვიხენებთ. რომელი აგურია ჩვენთან ყველაზე კარგი? ვიტებსკის, დიახ. რიითი ლამაზი აგური იქნება. სითბოს კარგად შეინარჩუნებს. დაკიდებენ მორის კედლებზე, რადგან კედლები ამის საშუალებას იძლევა. და დაკიდებენ საუნაში დასაწოლი თაროს დონეზე, რომ სათვალიერებელი მინა იყოს თვალის დონეზე. როცა აბანოში წევხარ ნახევარი საათი შეგიძლია უბრალოდ ცეცხლს უყურო. და სიამონება. აი ესე. და რამდენი საინტერესოა გადაწყვიტე დახარჯო ამ ყველაფერზე. მაინტერესებს, მინდა ვიცოდე.
ფულად გამოხატულებაში გულისხმობ. ხო, გამოვივიდა. არა, მეტი არა, ჩვენი 3000-ზე მეტი არა. ბელარუსული რუბლი. არა. ვალუტა, ხო. აბა, ბანია $1000. არა, 3000 ჩვენი ბელარუსული რუბლით ეს სულაც არ არის არარეალური, რა თქმა უნდა, რეალურია. $3000, ანუ ბანია იქნება გადახურვით ზომით $4000. ანუ ბანია იქნება გადახურვით ზომით 4x4. სწორია. დაახლოებით. ხო. გადახურვით 4-4-ზე. 4 აი ისინი ითვლიან საკუთარ სამუშაოს, ხო? ხო, ითვლიან, რა თქმა უნდა. და სამუშაო სიამოვნებაა, ესე გამოდის, ხო? თან კიდევ იქნება აუზი, რომელიც ახლა ძალიან ძვირი ღირს, ესეთი აუზი ახლა ერთ შემოქმედებითზე. აუზი შედის ამ თანხაში. აუზი, რა თქმა უნდა, სპა კომპლექსი იქნება სრულად, სპა კომპლექსი, ტელევიზორები, ახლა მშენებლობა მიმდინარეობს. ორთქლის ზონა, აუზის დასასვენებელი ზონა, ერთი ვედრო, მეორე რუსული რეჟიმი, ფინური, რომელი, რა თქმა უნდა, რუსული, მხოლოდ რუსული. და მხოლოდ ცოლით, არა ჯდომით, არამედ მხოლოდ ცოლით. ყველაზე დიდი ერთჯერადი ინვესტიცია ეს არის მორების ნაგებობა. ეს არის მორების ნაგებობა და ხის მასალა, რაღაცები იდო იატაკზე, იგივე საძირკველი იდო იატაკზე. საძირკველი საერთოდ ძალიან იაფი დაჯდა 3 კაპიკი, 10 რუბლი, ჩვენი ბელარუსული რუბლები, ეს არის ცემენტის 1 ტომრის ფასი. ქვიშაც მდინარიდან ავირეთ, როცა ძაღლებს ვასეირნებდით, ყველაფერი ასე იყო. ფიქრობ, რომ მეგობარი ვალენტინის გამოცდილებამ ჩემზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. ნელ-ნელა მივხვდი, რომ საკმარისია სულ ბრძოლა და დინების წინააღმდეგ ცურვა, როცა ახალ საზოგადოებას შენი პროდუქტი აღარ სჭირდება და მას თავს ახვევ. მაგალითად, ჩემი ამ მინის ბოჭკოვანი მატრიცებიდან ყოველთვის გამოდის საკმაოდ ძვირადღირებული მინის ბოჭკოვანი ნავები. მიუხედავად იმისა, რომ მათ წარმოებაში ბევრი მნიშვნელოვნად გამაიაფებელი გადაწყვეტილება გამოვიყენე. ნელ-ნელა კალიბდებოდა ჩემი ვიდეოების ცალკე პლეილისტი, სადაც ნაჩვენებია ხელნაკეთი გადაკეთებული ინსტრუმენტები ბაღისთვის, მშენებლობისთვის და სხვა საყოფაცხოვრებო საჭიროებებისთვის. ვიდეოს დიდი წარმატების შემდეგ, რომელიც კოპაზე იყო, დავიჯერე, რომ შემეძლო რაციონალიზაცია შემეტანა ძალიან მარტივ და საუკუნეების განმავლობაში დამუშავებულ სამუშაო იარაღებშიც კი. ავიზე გატეხილი, ძველი ფოცხები და მათ კონსტრუქციას დავამატე ავტომობილის დაკიდების სისტემიდან ამოღებული ბურთულიანი სატადენი. ძალიან სწრაფად მივირე სამგანზომილებიანი ფოცხები, რომლებსაც შეუძლიათ დაიკვეხნონ ბევრად მეტი ფოცხურობით და მათთან მუშაობა ბევრად უფრო სასიამოვნოა. ახალ ფოცხებს ასევე არ აქვთ. ყველა ძველი ფოცხის დიდი ნაკლი, შემთხვევით ფეხით დაჭერისას, ისინი შუღუსი აღარ გირთხამენ. ჩაულებრივ ძველ ავტომობილების სათადარიგო ნაწილებს არ ვაკეთებ. თუ ძველ საჭის ღერძს სხვა კუთხით შეხედავ, შეიძლება რაღაც გამოსტორდეს. დანარჩენი ავტომობილის ხუნდების ძირები თითქოს სპეციალურად შექმნილია იმისთვის, რომ მათ ახალი სიცოცხლე მივცეთ. ერთი მხრიდან კიდეც გასალესია. ვერ შევძელი უმცროსი შვილისგან ჩამორჩენოდოდი პოსტაპოკალიფსის გადარჩენის გაკვეთილებში და მორიგი კურსის ფარგლებში შევისწავლეთ ამ პოსტაპოკალიფსური იარაღის დამზადება. სათადარიგო ნაწილები ძალიან ბევრი დარჩება, ცოტა მხოლოდ ხალხი იქნება. როცა ჩემი ახალი ქმნილება მეგობარს ვაჩვენე, რომელიც ავტომექანიკოსობაზე სწავლობდა, ვერ გამოიცნო ზუსტად რომელი სათადარიგო ნაწილებისგან გავაკეთე ეს ნაჯახი. ნაჯახი მართლაც შესანიშნავი გამოვიდა. ჭრა არ გადაიჭრება. წარმატება აბანოს მოყვარულებში, ჩემი ხელნაკეთი აბანოს ღუმელის მოდელებმა, მეორადი პროფილისგან ღუმელზე ექსპერიმენტები არ შემიწყვეტია. ეს არ არის სახში აწყობილი რაკეტა, როგორც შეიძლება თავიდან მოგეჩვენოთ.
ეს არის კონვექტორის საკვამუზე სითბოს გადაცემის ვექტორის შეცვლის შესაძლებლობით. ერთხელ მანქანა გამიფუჭდა და მარშრუტით მომიწია მგზავრობა. და უცებ ნათლად დავინახე ჩემი ახალი მომხმარებლები. ყველა პატარიდან დიდამდე თავის smartphone-ში იყურებოდა. ციგნები ან გაზეთები არავის ჰქონდა. მე იმის შესახებ თუ როგორ ვერ ახერხება ბაბუა smartphone-ის ეკრანზე რაღაცის გადაცვლას, ეხლა უკვე ძალიან შორეულ ამბად მეჩვენება. ეხლა ხანდაზმული ახალგაზრდობა ტელეფონებს უფრო კარგად იყენებს ვიდრე თინეიჯერები, სოციალურ ქსელებსა და ვიდეო ჰოსტინგებზე. მათ შეცვალეს სადარბაზო სკამები, სადარბაზოშიც და ტელევიზორიც. სოფლიოს კონტენტი სჭირდება. კიდევ ერთი შეხვედრის შემდეგ ვალენტინთან უცებ გამინაცდა გონება და გადავწყვიტე პროექტზე მუშაობა, რომელსაც ამჯერად გატილოს აღარ ვეცდები. ავაშენებ სახლს, სულ რაღაც $1000 მშენებლობას დეტალურად გადავირა. სახლის კარკას $1000. ფსევდო ბრუსისგან თავადაც რო ვერ ხვდებოდი უკვე რამდენიმე წელი აქვს დიდი, ეს სწორედ ის ნაგებობაა გაურკვეველი დანიშნულებით, რომელიც ახლა უკვე განსაზღვრულია. ორი წინა სერიის მულებს სუპერმატერიალამდე გზის შესახებ ამ ვიდეოს ქვემოთ დავტოვებ. თუ არ გინახავთ და გაინტერესებთ, ნახეთ. გაგრძელებას იმედია მალე შემოგთავაზებთ. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ იაშა კოსიეკის სიმღერების არხი, გამოიწერეთ YouTube, Wiki ჯგუფი, TikTok-ი და Zen-ი. ყველა ბმული ვიდეოს ქვემოთაა. დააჭირეთ ზარის დილაკსაც, რომ ყოველთვის მიიღოთ შეტყობინებები. დაე, შვიდობას უპევდეს თეონ სოფლიოში. მადლობა.